Bolo periodchi sur upro imatebs im adamianebs raudenoba, romlebits antidepresantebs moixmare. Am preparatebis migeba arts ise adveli procesia, rogorc fizikurat, aseve mentalurat, tumtsa aris misi meore mkharets, da es meore mkhare ukavshirdeba ukve proces, ra iqeba organizmshi antidepresantebis migebis shemdeg. Rogor vitardeba mentaluri mdgomareoba da ratom rtuldeba shemdeg am preparatebis preparatebze tavis danebeba. Ჩვენს ირგულევ, ჩვენი ნაცნობები იქნებიან ეს უცნობი ადამიანები საქართველოში თუ მსოფლიო მასშტაბით ძალიან ხშირად შევხვედრილ ვართ, შეიძლება თქვენც გინახავთ სხვადასხვა კომენტარები, სადაც გამოთქვამენ ღია უკმაყოფილებას სწორედ ამ სირთულეების მიმართ. Და აი ეს არის ჩვენი საუბრის მთავარი თემა და სიმართლე რომ გითხრათ, ძალიან გვინდოდა რომ ჩვენ ამ თემაზე სტუმრად მოგვეწია პროფესიონალი ექიმი, რომელსაც პაციენტების მხრივ და თავისი პროფესიული ხაზით უშუალო შეხება ექნებოდა ამ საკითხზე, მაგრამ ასეთი რამ აღმოჩნდა რომ მიუხედავად იმისა რომ მათ ჩემთან თუ ჩვენს პროდიუსერთან პირად საუბრებში ნამდვილად დაადასტურეს რომ ეს არის აქტუალური პრობლემა და საკმაოდ მძიმე სურათია ამ კუთხით, მაინც რაღაც აუხსნელი მიზეზით, მე ვერ გეტყვით ზუსტად რა მიზეზით, მათ უარი თქვეს ღიად ეთერში გადაცემის საშუალებით საუბარი ამ თემაზე. ამიტომ ჩვენ გვაქვს საშუალება იმისა რომ დავეყრდნოთ საერთაშორისო კვლევებს, ძალიან საინტერესო მონაცემებს, რომლებსაც ახლა ჩვენ გაგაცნობთ და ასევე მოვისმენთ რამდენიმე კომენტარს ამერიკელი ფსიქიატრებისგან და ეს კომენტარები ნამდვილად ყველას ერთად დაგვაფიქრებს. პირველ რიგში ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ევრონიუსის სტატია. ეს არის სტატია, რომელსაც ქვია ასე: ევროპის მენტალური ჯანმრთელობის კრიზისი. Და ევრონიუსმა სწორედ ევროპის მასშტაბით გააკეთა კვლევა და მართლაც მივიდა იმ დასკვნამდე, რომ ამ ყველაფერს უკვე კრიზისი ქვია მენტალურ ჯანმრთელობაში. პირველი გრაფიკული მაჩვენებელი, რომელსაც ჩვენ ვნახავთ, ეს არის 10-წლიანი მონაცემები, თუ რამდენად მოიმატა ანტიდეპრესანტების მოხმარება ბოლო 10 წლის განმავლობაში. აი ახლა ვნახულობთ ჩვენ მაჩვენებლებს, ეს არის ზრდა ქვეყნების მიხედვით და რაოდენობის მიხედვითაც. მოწინავე საფეხურზე თავიდან იწყებს ზრდას შვედეთი და დანია და ფინეთიც ასევე. ამ შემთხვევაში ერთ შემთხვევას შევეჩეხეთ მე და ჩემი პროდიუსერი, როდესაც ამ თემას ვიკვლევდით, რომ ერთის მხრივ ჩრდილოეთ ევროპის ქვეყნები ყოველთვის არის დადასტურებულად უფრო მოწესრიგებული, უფრო ბედნიერი, ბედნიერების ხარისხში ხშირად ფინეთის ქვეყნებიც, ფინეთი უკაცრავად ფინეთიც იგებს ხოლმე, მაგრამ აი ასეთ მაჩვენებელში საკმაოდ წინა ადგილებზე იყო. თუმცა აი შვედეთი დარწმუნებული ვიყავი, რომ ლიდერი ერებს შორის იქნებოდა. არ ვიცი შენ ნამყოფი ხარ თუ არა, მე ნამყოფი ვარ და ერთი კვირის განმავლობაში, ნიკოლოზ, არ ვიცი შენ ნამყოფი ხარ. იყავიძე ხარ. აი 3 საათის მერე ბნელა. ხო, ეს მზენა. და ეს არის იმდენად მძიმე გადასატანია ჩემთვის, არ ვიცი თქვენთვის როგორ და მოსახლეობაზეც ეს ძალიან მოკლე. მაგრამ პასუხად დაგიბრუნებ მეორე უცნაურობას, რომ აი ასეთ მონაცემებში საბოლოოდ ყოლას გაასტრო პორტუგალია მზის სიტუაციას სიმღერისა და ასე ვთქვათ ჩვენი გადმოსახედიდან ბედნიერების ქვეყანამ. თუმცა აი მაინც ასეთი მონაცემებია, მოკლედ პორტუგალია, დიდი ბრიტანეთი და შემდეგ უკვე შვედეთი. შეგვიძლია ახლა ვნახოთ მეორე მაჩვენებელი, სადაც დათვლილია ადამიანების რაოდენობა 1000 მოქალაქეზე, რამდენი ადამიანი არის დამოკიდებული ანტიდეპრესანტებზე. აი ამ შემთხვევაში ისლანდია, შვედეთი, ნორვეგია არის დაწინაურებული და აქაც ზრდადია მაჩვენებელი 2000-დან 2020 წლამდე 20 წლიანი მაჩვენებით. თუ აქამდე ისლანდიაში 71 ადამიანი მოიხმარდა 1000 კაციდან უკვე 153-ზე და თითქმის გაორმაგებულია მაჩვენებლები, როგორც ხედავთ. სწორედ ამიტომ ამბობდა რუსთაველი, გენიოსი იყო, მზე გვაბრუნებს და მზე გწვავს. აი მზე ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ პორტუგალიაზე მაინც ვიფიქრე, მეც ასე ვიცოდი და პორტუგალიამ გამოუცა. მესამე მაჩვენებელი არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი. ეს თემა უკვე არის ანტიდეპრესანტები, როგორც ფარმაცევტული ინდუსტრია და ბიზნესი. აი ამ შემთხვევაში ნახეთ რა საინტერესო მაგალითს ვხედავთ. გერმანია ყოველწლიურად 812 მილიონს ხარჯავს, ანუ გერმანიის მოსახლეობის დანახარჯის ესეთი აკუმულირებული თანხა არის 812 მილიონი სწორედ ანტიდეპრესანტებში. ესპანეთიდან 659 მილიონია მაჩვენებელი, იტალიიდან 456 და შემდეგ უკვე კლებაში მიდის ეს მაჩვენებლები. და სხვათა შორის ერთი რამ უნდა ვთქვათ, ფაქტი არის ეს, რომ ანტიდეპრესანტების ბიზნესი საკმაოდ წარმატებული ბიზნესია მსოფლიოს ფარმაცევტულ ბაზაზე და ერთის მხრივ გაგუჩნდა ვარაუდი ჩვენც იმისა, რომ შეიძლება ექიმებმა სწორედ ამიტომ გადაწყვიტოს, რომ საჯაროდ არ ესაუბრათ ყველა იმ სირთულეზე, რაც ანტიდეპრესანტს უკავშირდება, სწორედ იმიტომ, რომ აი ამ წარმატებულ ბიზნესს, მათ შორის საქართველოშიც, არ დამუქრებოდა საფრთხე. ეს არის ერთ-ერთი ვარაუდის მიმართულება. ახლა ჩვენ უკვე შეგვიძლია გადავიდეთ პროფესიონალთა მოსმენაზე. ჩვენ ახლა წარვადგენთ სტიუარტ შიპკოს, რომელიც გახლავთ ფსიქიატრი, მკვლევარი, მას ძალიან ბევრი საინტერესო ნაშრომი და წიგნი აქვს გამოქვეყნებული, რომელსაც ახლა ხედავთ ჩვენ ეკრანზე. იქნება ეს ქსანაქსის ეფექტი და სხვადასხვა მათგანი, აი გამოტანილი არის სათაურები ეკრანზე. ეს არის ფსიქიატრი, რომელსაც მიჩიგანის უნივერსიტეტის დიპლომი აქვს და ახლა უკვე კალიფორნიაში მოღვაწეობს ძირითადად. მას აქვს ძალიან ბევრი
დაკვირვება გვერდით მოვლენებზე, რასაც ანტიდეპრესანტები იწვევს და პირველი საკითხი, რაზეც ვისაუბრებთ, ეს არის სექსუალური დისფუნქცია. Მოდით მოვისმინოთ ძალიან საინტერესო კომენტარი. Ჩემი დაკვირვების პერიოდში ზოგიერთ პაციენტში აშკარად იკვეთებოდა სექსუალური დისფუნქცია. Ყველამ იცოდა, რომ ამ წამლის გამოყენებას გარკვეული სექსუალური დისფუნქცია მოყვებოდა. Კვლევები ადასტურებს, რომ პაციენტების 60-70% ეს პრობლემა ექმნება. Ინტერესის ნაკლებობა, აღზნების ნაკლებობა, ორგაზმის განცდის ნაკლებობა. Ყველაზე გასაოცარი კი ის არის, რომ ჩემი დაკვირვების ქვეშ მყოფი პაციენტი წამლის შეწყვეტის შემდეგაც განიცდიდა ამ გვერდით მოვლენას. Sfata și ori, soțul am tema de David, cred că ce-am urma veba, a ies cam o cotilat ceanda, n-am dilat, e sexualul disfuncțios. S-a chitrit, me, imis cam urum, cu atât să-ți amedit, nu gana treba, de dat armă, cu sa ahlo, cu gaveța, ne-am polapers, me pirda piri bmaga, o achete, ce mi interese bi sperodan, rasat irterti matgani literatura cu ea, pirda pirga maxendam, era li Michel Wilbeck, da tu vin mesac cu Michel Wilbeck, este gine bizac, cu lihu, el a dat metan pe baro, mi s-a reserterti cu laze, pirda piri martali, da down dobelim, era li misie, se reserterti bolo roman, რომელსაც ქვია სეროტონინი ზუსტად ასე იწყება. Როდესაც პერსონაჟი იწყებს სეროტონინის მიღებას და მას აქვს არჩევანი ორ რეალობას შორის. Რას ირჩევს ის? Ის ირჩევს მენტალურ სიმშვიდეს და ამავდროულად მშვიდ სექსუალურ ცხოვრებას, რაც ნიშნავს უკვე შეგრძნებების დაქვეითებას და აღზნების დაქვეითებას, თუ ის ირჩევს პრეპარატების გარეშე ცხოვრებას, აფორიექებულ ნერვებს, მაგრამ აქტიურ და ძალიან ისე მხნე სექსუალურ ცხოვრებას. Და ეს იყო ზუსტად ჩემი პირველი ასოციაცია, რაც დღევანდელ თემასთან დაკავშირებით გამიჩნდა. Ასე რომ მხოლოდ ექიმები როგორც ჩანს არ საუბრობენ ამ პრობლემაზე. Რადგან ვახსენეთ სეროტონინი, ჩვენ კიდევ ერთ პროფესიონალს შეგვიძლია ახლა მოусმინოთ სწორედ ამ მიმართულებით, ფსიქოაქტიური მედიკამენტების მკვლევარი და ფსიქიატრი დევიდ კოენი არის ესეთი ადამიანი, რომელიც საუბრობს ანტიდეპრესანტების ერთგვარ მატყუარა ეფექტზე, ასე შეგვიძლია ვთქვა, როდესაც ტვინში სეროტონინის გამოშავება სამწუხაროდ არის საკმაოდ მოკლევადიანი და გრძელვადიან ეფექტს ვერც ერთი ანტიდეპრესანტი ვერ წარმოადგენს. Შეგვიძლია მოусმინოთ მას. Even though a drug could boost your short term realurad antidepressantis daleva gamojamrtelebas arnishnavs ar arsebobs tsamali romelits garantirebulad imokmedebs gzelvadian periodchi ramdenadats arunda gaazlieros preparatma serotoninis raodenoba twinshi es maits moklevadian shedeks mokts'ebs artserti sashualeba romelits khasiats amaglebs ar gzeldeba ditkhans aseve mnishnolovania tsamlis shetsqvetis grafiki uamravi informatsiis nakhva aris shesadzlebeli detalurat tu ras iqvs tsamlebis danebeba asobit sakmi aris shesavleli im პაციენტების შესახებ, რომლებიც უნებურად ან სამედიცინო პერსონალის მითითებით ანებებენ ამ წამალს თავს. Სამწუხაროდ ხშირად ყოფილა მძიმე შედეგი. Პაციენტების პარალიზება ან სიკვდილი. Ზუსტად ამიტომ ვიკვლევთ და ვაქვეყნებთ ამდენ ინფორმაციას. Შესწავლილი გვაქვს ასობით საქმე, როდესაც პაციენტები წვეტენ ანტიდეპრესანტის მიღებას და დეპრესია უბრუნდებათ. აი სწორედ ამ თვისებებით ანტიდეპრესანტებს გარკვეულწილად უკავშირებენ ნარკოტიკების ეფექტსაც და ახლა აგიხსნით რა იგულისხმება. Ის რომ ნარკოტიკების თავარი ეფექტიაც არის სიამოვნება, ეს არის საწყისი ეტაპი და შემდეგ უკვე მთელი პერიოდი და ცხოვრების სტილი ნარკოდამოკიდებული ადამიანებისთვის ეს არის ძირითადი შიში, რომ არ მოაკლდეთ მათ წამლის დოზა, რასაც ქვია, ხომ? Და აი და სიამოვნება არის უკვე გამქრალი. Და აი ამ ნაწილში ზუსტად დავემოწმებით ამ ჩვენს რესპონდენტს, რომელმაც ისაუბრა ამ თემაზე, ნარკოტიკების სიძლიერეს შეიძლება ბოლომდე ვერ გავუტოლოთ ანტიდეპრესანტების სიძლიერე, მაგრამ ანტიდეპრესანტებზე დამოკიდებულება და მათი ბრჭყალებში ვთქვათ გადაგდება არის ნამდვილად ძალიან რთული პროცესი და აი ახლა ჩვენ უკვე ისევ სტიუარტ ჩიპკოსგან შეგვიძლია მოვისმინოთ თუ რა სირთულეებს უკავშირდება სწორედ ანტიდეპრესანტებზე თავის დანებების საკმაოდ გრძელვადიანი და რთული გზა. ანტიდეპრესანტების მიღების შეწყვეტა უმეტეს შემთხვევაში ტოვებს ძალიან ბევრ დისკომფორტს. ესენია დარტყმის შეგრძნება თავის არეში. Სხვადასხვა ტიპის მანია, დეპრესია, შფოთვა. Როგორც წესი, სიმპტომები, რომელიც შეწყვეტის შემდეგ იკვეთება, ერთ-ორ კვირაში გადის. თუმცა არიან ადამიანები, რომლებსაც ეს სიმპტომები 3-დან 6 თვემდე უგრძელდება. კვლევის პერიოდში მე დიდი დრო დამჭირდა, წლებიც კი სანამ მივხვდებოდი, რომ ეს წამლის ტოქსიკურობის ნაწილი იყო. ხშირად ვლინდება მუდმივი მოუსვენრობა. Მუდმივი დაღლილობა და დიდი შანსია ამან თვითკვლელობამდე მიიყვანოს ადამიანი. ეს იმდენად დამღლელი სიმპტომია, რომ ამის გადასაფარად ხელახლა იწყებს პაციენტი წამლის მიღებას, რათა ეს სიმპტომები გაუქრეს. საერთო ჯამში ეს ნევროლოგიური დაზიანება. ამის გამოსწორებას კი 5-დან 7 წლამდე ჭირდება.
ჩვენ როგორც ხედავთ, მოვისმინეთ ბევრი მიმართულება, ეს გვერდითი მოვლენები იქნება თუ თავის დანებება ამ პრეპარატებზე და კიდევ ერთი ძალიან ხშირად დადასტურებული ჩვენება გვერდით მოვლენებში არის წონის მატება. Ძალიან ბევრი კვლევა არსებობს იმისა, რომ ანტიდეპრესანტები წონაში მატებას უწყობს ხელს და სხვათა შორის საკმაოდ მაღალპროცენტიანი მაჩვენებლები ადასტურებს ამ ყველაფერს. Საერთო ჯამში რომ შევაჯამოთ ეს თემა და ჩვენის მხრივ რა შეიძლება გაკეთდეს მოკლე რჩევა ჩვენი მაყურებლის მიმართ, ეს არის ის, რომ მეტი ყურადღება გამოიჩინონ სწორედ ამ საფრთხეების და გვერდითი მოვლენების მიხედვით. Სხვათა შორის, რამდენიმე ქვეყანაში არსებობს ესეთი მთავარი წესი და კანონიც, რომ ყველა ადამიანი, ვინც გადაწყვეტს, რომ ექიმთან შეთანხმების გზით დაიწყოს ანტიდეპრესანტების მიღებას, ის სწორედ ხელის მოწერით ადასტურებს თანხმობას, რომ მას გააზრებული აქვს ზუსტად ის საფრთხეები, რაზეც ჩვენ ვილაპარაკეთ დღეს. გასაგებია ის საკითხი, რომ ყველა ადამიანი ძალიან რთულ მენტალურ მდგომარეობაშია, როდესაც მიდის ამ გადაწყვეტილებამდე, რომ ეს წამლები მიიღოს, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც უკეთესი იქნება თუ მეტი ყურადღებით და მეტი სიფრთხილით მოვეპყრობით ყველანაირ იმ გვერდით მოვლენებს და საფრთხეებს, რაზეც დღეს ვისაუბრეთ, იმისთვის, რომ თქვენი ფიზიკური და მენტალური მდგომარეობა უფრო მეტად არ დამძიმდეს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.